Internet მართლობის ფორუმი ადამიანის უფლებები ინტერნეტ სივრცეში 14-15 დეკემბერს ევროსაბჭოს საქართველოს კომუნიკაციების ეროვნულ კომისიასთან ერთად ატარებს ინტერნეტ მართლობის ფორუმს ადამიანის ინტერნეტ სივრცეში. ორდღიანი კონფერენციის ფარგლებში განიხილება ისეთი მნიშვნელოვანი თემები, როგორც არის ინტერნეტ მართლობა, ინტერნეტ სივრცეში მომხმარებელთა უფლებების დაცვა, ონლაინ ჟურნალისტიკა საქართველოში და მარეგულირებელი ნორმები. დღევანდელი ღონისძიება ეძღვნება ინტერნეტსა და ადამიანის უფლებებს და მის მიზანს დაინტერესებული მხარეების გაერთიანება, იდენტიფიცირება და ეროვნული ინტერნეტ მართველობის ხანგრძლივ პროცესში მათი ჩართვა წარმოადგენს. ჩვენ გავცეთ მნიშვნელოვან რეკომენდაციებს საქართველოში ინტერნეტ მართველობისთვის ევროპის საბჭოთა თანამშრომლოს კომუნიკაციების ეროვნულ კომისიასთან, კერძო სექტორთან და, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, არასამთავრობო და სამოქალაქო საზოგადოებასთან. ინტერნეტ დამოკიდებულება საზოგადოების იზრდება. შესაბამისად ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება ინტერნეტის სწორ მართველობას. აქედან გამომდინარე წინ წამოიწირება საკითხები ისეთი, როგორიც არის ადამიანის უფლებები, დაცვა, კიბერუსაფრთხოება და ასე შემდეგ. სწორედ აი ამ საკითხების განხილვას ეთმობა დღევანდელი კონფერენცია.